ყველაზე პოპულარულ სკოლად როსტოვში ჟიული შარტავა სახელობის მეოთხე საჯარო სკოლა დასახელდა. შედეგი პირველ კლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპის შემდეგ გახდა ცნობილი. ჩარიცხვების რაოდენობის მიხედვით აქტიურობით წელს მეოთხე სკოლის მსგავსად გამოირჩეოდა მე-11 და 24 სკოლა. როსტოვში სულ 26 საჯარო სკოლა ფუნქციონირებს. ვფიქრობ, რომ ასეთი მოთხოვნადობა გამოწეული არის სკოლაში ეფექტური სასწავლო გარემოთი. Უპირველეს ყოვლისა მაღალ კვალიფიციური პედაგოგიური კოლექტივით. Უკვე ისეთი სურათი გვაქვს, რომ პრაქტიკულად მოსწავლეთა კონტინგენტი არის იმაზე გაცილებით მაღალი, ვიდრე შეიძლება რომ შენობა მის აიტანოს და აითვისოს. ამიტომაც წელს განსხვავებით წინა წლებისაგან მისაღები კონტინგენტი პირველ კლასში შევამციროთ და ნაცვლად 200 ბავშვისა ვიღებთ 125 მოსწავლეს.